მეთხუთმეტე საუკუნის ბოლოს საქართველო ერთიანი ფეოდალური მონარქია დაიშალა ცალკეულ სამეფო სამთავროებად. წარმოიქმნა სამი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი სამეფო, ეს იყო ქართლის, კახეთისა და იმერეთის და სამცხის სამთავრო, სამცხე-საათაბაგო. და აი ესეთ გართულებულ შიდა პოლიტიკურ ვითარებას თან დაერთო ძალიან გართულებული გარე პოლიტიკური ვითარება, ვინაიდან საქართველოს სამხრეთით მოხდა დაახლოებით ამ პერიოდში ორი ისლამური იმპერიის ჩამოყალიბება, ეს იყო თურქ-ოსმალთა იმპერია და ყიზილბაშთა ირანის სახელმწიფო. თითოეული მათგანი საუკუნეების განმავლობაში სწორედ ამ პერიოდიდან მოყოლებული ცდილობდა ქართული ხალხის გამაჰმადიანებას და საქართველოს სამეფოების ისლამურ სანჯაყებად გადაქცევას. მათ წინააღმდეგ ბრძოლა შეეწირა ქართლის მეფე ლუარსაბი, რომელიც დიდის ეპიტეტით არის დამკვიდრებული საქართველოს ისტორიაში. ის დამოუკიდებლობისათვის დაუცხრომელი მებრძოლი გახლდათ და სწორედ აი ამ დამოუკიდებლობა შეეწირა 1556 წელს გარნისთან გამართულ ბრძოლაში. მან ქართული ჯარის სარდლობა თავის ახალგაზრდა შვილს სიმონს მიანდო, ვინაიდან ლუარსაბი ამ დროს საკმაოდ ხანდაზმული გახდა და თვითონ ბრძოლის მიმდინარეობას თავის მხცოვან ამალასთან ერთად მაღალი გორიდან გადახურებდა. ქართველებმა ამ ბრძოლაში სვიმონის მეთაურობით გაიმარჯვეს, მაგრამ მოხდა ისე, რომ სრულიად მოულოდნელად უკან დახეული მტრის ერთი რაზმი შემთხვევით გადააწყდა ლუარსაბ პირველსა და მის ამალას, გაიმართა ხელჩართული ბრძოლა. ამ ბრძოლაში ლუარსაბ პირველი გმირულად იბრძოდა, მას ყველა იარაღი შემოემტრა და ცხენის ცგერებით განაგრძობდა ბრძოლას, მაგრამ მოულოდნელად მის ცხენს ნაპრალში ფეხი ჩაუვარდა, გადმოვაგდო მხედარი, ყიზილბაშები მას დაესიან, ისრები დაუშინეს. მართალია ქართველებმა ყიზილბაშები ერთიანად ამოწყვიტეს, მაგრამ ჭრილობა მეფისათვის სასიკვდილო აღმოჩნდა. ლორსა პირველის უკანასკნელი სიტყვები ყოფილა: ჩემს გლოვას დაეხსენით და ქვეყანას მიხედეთო. გმირი მეფის ცხედარი მცხეთაში წამოასვენეს და ქართლის ბაგრატიონ მეფეთა საძველეში სვეტიცხოველში დაკრძალეს. ქართლის ტახტზე კი მისი ძე 19 წლის სვიმონი ავიდა, რომელიც ასევე მამის მსგავსად დიდის ეპითეტით დამკვიდრდა საქართველოს ისტორიაში. სვიმონის მეფობის პერიოდი მე-16 საუკუნის მეორე ნახევარი ერთ-ერთი უმძიმესი პერიოდია საქართველოს ისტორიაში. ამ დროს ირანსა და ოსმალეთს შორის უკვე გაფორმებული იყო ამასიის ზავი, რომლის მიხედვითაც საქართველო ორ ნაწილად ჰქონდა დაყოფილი ამ ორ უდიდეს იმპერიას: დასავლეთ საქართველო და სამცხე-საათაბაგოს დასავლეთი ნაწილი ოსმალეთის დაქვემდებარების ქვეშ აღმოჩნდა ამ ზავის მიხედვით, ხოლო აღმოსავლეთ საქართველო და სამცხე-საათაბაგოს აღმოსავლეთი ნაწილი ირანის. ორივე მათგანი ცდილობდა, რომ თავისი ხელისუფლება განევრცო აღნიშნულ ტერიტორიებზე. სვიმონ პირველი გამეფებისთანავე ცდილობდა, რომ ყიზილბაშთაგან განთავისუფლებინა ქართლის ციხეები, მაგრამ თავდაპირველად შეეცადა, რომ მტრის მრავალი შემოსევისაგან დასუსტებული ქვეყანა რაღაცნაირად გაეძლიერებინა, ხოლო შემდეგ კი დაიწყო უკვე ბრძოლა თბილისის განთავისუფლებისათვის, იმიტომ რომ თბილისის ციხეში ყიზილბაშებს თავიანთი გარნიზონი ჰქონდათ ჩაყენებული და მან არაერთი ბრძოლა აწარმოა თბილისისათვის. საინტერესო არის, რომ ერთ-ერთ ბრძოლაში საფურცლესთან თბილისის ციხიდან გამოსულმა ყიზილბაშებმა ხელში ჩაიგდეს და ატყვევეს მისი ერთ-ერთი ყველაზე ერთგული თანამებრძოლი არჩილი, რომელიც იყო ბაგრატ მუხრან ბატონის ძე და ის თავის ცოლშვილიანად ყიზილბაშთა ირანის იმდროინდელ დედაქალაქში ყაზვინში გაგზავნეს. სვიმონ პირველი ისევ განაგრძობდა ბრძოლას თბილისის განთავისუფლებისათვის და 1561 წელს ამ მიზნით ძალიან დიდი ბრძოლა გამართა მან ციხეთითთან. ქართველები საგანგებოდ ემზადებოდნენ ამ ბრძოლისათვის, ანუ თბილისის განთავისუფლებისათვის და წინასწარ სანგრები გამზადეს, მაგრამ მოხდა ისე, რომ ამ სანგრებით ქართველებმა ვერ ისარგებლეს, იმიტომ რომ
სანგრების დაცვა დავალებული ჰქონდა ყარაულთა რაზმს გერმანოზიშვილის მეთაურობით და ეს ბრძოლა იგეგმებოდა მეორე დღეს. აღდგომა დღე თენდებოდა, ეს იყო 6 აპრილი 1561 წლის და ეს გერმანოზიშვილი აი ამ ქართულთა რაზმთან ერთად ღამით წავიდა ტაძარში სააღდგომო ლიტურგიაზე დასასწრებად. ამასობაში მტერი მოულოდნელად შემოვიდა, ეს სანგრები ამოავსო და ქართველებს მოულოდნელად დაესხა თავს. მიუხედავად ქართველების შემართებისა, ეს ბრძოლა ქართველებმა წააგეს და იმჯერად თბილისის განთავისუფლება ვერ მოხერხდა. სვიმონ პირველი გორში გაბრუნდა, რომელიც იმ დროს ქართლის მეფეთა რეზიდენციას წარმოადგენდა. ციხედიდან დამარცხებამ უარყოფითად იმოქმედა საზოგადოების გარკვეულ ნაწილზე. ქართული საზოგადოების ნაწილი, როგორც ჩანს, ძალიან დაღლალა განუწყვეტელმა ბრძოლებმა საგარეო მტრის წინააღმდეგ, დაძაბულმა შიდა პოლიტიკურმა ვითარებამ და ამდენად ზოგიერთი მათგანი ირანის შაჰთან შაჰის ერთგულების გზას დაადგა და მათ შორის იყო სვიმონის ძმა დავითი, რომელიც ჩავიდა ყაზვინში. შაჰთან ამას პირველი გახლდათ მაშინ ირანის შაჰი, მას ერთგულება აღუთქვა, ისლამი მიიღო და გახარებულმა შაჰმა ის თავის შვილად გამოაცხადა და თბილისისა და ქვემო ქართლის გამგებლად დანიშნა. მიუხედავად ამ ფაქტისა, სვიმონ პირველი ისევ განაგრძობს ბრძოლას თბილისის განთავისუფლებისათვის და ვინაიდან თბილისში უკვე ზის მისი გამაჰმადიანებული ძმა დაუთხანად წოდებული, ის იბრძვის უკვე თბილისის ყიზილბაშური გარნიზონის წინააღმდეგ, რომელსაც სათავეში დაუთხანი ედგა. ისევ იმართება ბრძოლა თბილისისათვის 1567 და 68 წლებში. მიუხედავად იმისა, რომ სვიმონმა ეს ბრძოლები მოიგო, დაუთხანმა მოასწრო მას ქალაქში შესვლა და მაინც ვერ დაიკავა სვიმონ პირველმა თბილისი. 1569 წელს ქართველები შეუპოვარი ბრძოლით გაღიზიანებულმა შაჰთამაზმა გამოგზავნა ჯარი ქართველების წინააღმდეგ და აი ეს ბრძოლა გაემართა უკვე ფარცხისის მიდამოებში. სვიმონ პირველის მეთაურობით ქართველები ეკვეთნენ ყიზილბაშებს, რომელიც გაცილებით უფრო მრავალრიცხოვანი იყვნენ. შემართებით იბრძოდა თვითონ სვიმონიც, მან რამდენიმე ყიზილბაში შუბით განგმირა და გამარჯვების სიხარულით აღტკინებული ისე გაერთო ბრძოლაში, რომ თავის მცირერიცხოვან ამალასთან ერთად ძალიან მოწყდა ქართველთა ძირითად ნაწილს. ამით ისარგებლეს ყიზილბაშებმა და ალყაში მოაქციეს ეს რაზმი და მოღალატე კახაბერ ყორღანაშვილმა მტერს დაანახა სვიმონ პირველი. მათ ერთ-ერთმა მოღალატემ, როგორც საისტორიო წყაროში წერია, სვიმონს შუბი აძგერა და ცხენიდან გადმოაგდო და ყიზილბაშები მას დაესიან და ტყვე დაიყვანეს. ის წამოიყვანეს ჯერ თბილისში, თბილისიდან კი წაიყვანეს ირანის დედაქალაქ ყაზვინში, სადაც ხოთაშორის ძალიან დიდი პატივით მიიღეს, იმიტომ რომ შაჰმა პირადად, იმიტომ რომ მისი ბრძოლებით ძალიან და მისი შეუპოვარი ბრძოლით, შეუპოვარი პიროვნებით ძალიან აღფრთოვანებული იყო. ამიტომ საპატიო ტყვის მდგომარეობაში ყავდა ყაზვინში, მაგრამ მას შემდეგ, რაც მას მოუნდომა გათათრება, ანუ გამუსულმანება, რაზეც სვიმონმა კატეგორიული უარი განუცხადა, ის გადაიყვანეს სამხრეთ კასპიის პირეთში მდებარე ალამუტის ციხეში, რომელიც ცნობილია თავისი ძალიან მკაცრი კლიმატური პირობებით და გეოგრაფიული მდებარეობით და სვიმონმა გარკვეული პერიოდი თავისი მეფობის სწორედ აი ამ ალამუტის ციხეში გაატარა. და მხოლოდ მას შემდეგ დააბრუნეს ალამუტის ციხიდან, როდესაც შაჰთამაზი გარდაიცვალა და ტახტზე ავიდა მისი ძე ისმაილ მეორე. ამასობაში კი ქართლის მეფეთ ირანის შაჰმა დანიშნა სვიმონის გამაჰმადიანებული ძმა დაუთხანი, თუმცა ერის სამშობლოს სარწმუნოების და თავისი ძმის მოღალატე დაუთხანი ქართულმა ხალხმა არ იგუა, მას მეფეთ არ ცნობდა, ამიტომ მისი ხელისუფლება ფაქტობრივად თბილისსა და მის შემოგარენზე ვრცელდებოდა და ქართველები მას დაცინვით თბილისის მეფესაც კი უწოდებდნენ. ამ პერიოდში 70-იან წლებში შაჰთამაზის გარდაცვალების შემდეგ ირანში იწყება შიდა ბრძოლები ტახტისათვის. ირანი ამ დროს საკმაოდ დასუსტდა და სამაგიეროდ ამ პერიოდში ძალიან გაძლიერდა ოსმალეთის იმპერია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ირანში შექმნილი ასეთი შიდა პოლიტიკური ვითარებით ესარგებლა. მან დაარღვია ამასიის ზავი და 1578 წელს დიდი ჯარი დაძრა ირანის წინააღმდეგ.
მუსტაფა ლალა ფაშას მეთაურობით. ბრძოლა გაიმართა ჩილდირის ტბასთან, სადაც ოსმალებმა დაამარცხეს ყიზილბაშები. ყიზილბაშების მხარდამხარ იბრძოდნენ ქართველებიც. უსასტიკესად გაუსწორდნენ ოსმალები ტყვედ ჩაგდებულ ყიზილბაშებს, ისინი მათ თავები დააყრევინეს, ხოლო მათ გვერდით მეომარი ქართველები, რომლებიც ტყვედ ჩაიგდეს, კოცონზე დაწვეს. ეს საგანგებოდ გააკეთეს, რომ შიშის სინდრომი დაენერგათ დაპყრობილ მოსახლეობაში და პირდაპირ მუსტაფა ლალა ფაშას მეთაურობით ოსმალთა ლაშქარმა ქართლისაკენ აიღო გეზი. მათ დაიკავეს თბილისი, უბრძოლველად დატოვა დაუთხანმა თბილისი, ამიტომ ოსმალები შეიჭრნენ თბილისში და თბილისის ციხეში ამჯერად უკვე ოსმალური გარნიზონები ჩააყენეს, ანუ ყიზილბაშური გარნიზონები უკვე ოსმალური გარნიზონებით ჩანაცვლეს. თბილისი საფაშოდ გამოაცხადეს გორის სანჯაყად და ქართლის ციხეებში თავიანთი გარნიზონები ჩააყენეს. შექმნილი ვითარებით ძალიან დაფიქრებულმა ირანის ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ სვიმონი გაენთავისუფლებინა ტყვეობიდან და ქართლში დაებრუნებინათ იმ პირობით, რომ ის ამ მიმდინარე ირან-ოსმალეთის ომში იბრძოლებდა ირანელების მხარეს. ისინი მიხვდნენ, რომ დაუთხანი არ იყო ის პიროვნება, რომელიც ოსმალებს დაუპირისპირდებოდა. ამიტომ სვიმონი მათ 1578 წელს დააბრუნეს, 79 წელს უკაცრავად დააბრუნეს ქართლში და სვიმონი იწყებს ბრძოლას ქართლის განთავისუფლებისათვის, ამჯერად უკვე ოსმალების წინააღმდეგ. თბილისის განთავისუფლებისათვის იწყებს ისევ ბრძოლას სვიმონ პირველი და ქართველებმა ალყაში მოაქციეს თბილისის ოსმალური გარნიზონი. თბილისელებს სურსათის დეფიციტი შეექმნათ, იმდენად, რომ როგორც საისტორიო წყაროებიდან არის ცნობილი, შინაური ცხოველების საკვებად გამოყენება დაიწყეს, ძაღლების და კატების, მაგრამ ისიც აღარ იყო და თბილისის ოსმალური გარნიზონის დასახმარებლად წამოსულ ოსმალებს ქართველებმა გზები შეუკრეს და თბილისისაკენ არ უშვებდნენ. თუმცა მათ მაინც მოახერხეს ამალყის გარღვევა და თბილისში შესვლა. საინტერესო აგრეთვე, რომ ამ პერიოდში ოსმალებმა დიდძალი ჯარი გამოაგზავნეს უკვე ახალი მხედართმთავრის ფერჰად ფაშას მეთაურობით, რომლებიც დმანისში მოვიდნენ. დაახლოებით 20,000 კაცისაგან შედგებოდა ეს მათი ლაშქარი. სვიმონი ქართული ჯარით იქვე დაბანაკდა, ეს იყო ციხედიდის მიდამოები და ქართველებს აინტერესებდათ მტრის ლაშქრის ზუსტი რაოდენობა. აი საინტერესოა, რომ სვიმონი აქ იღებს გადაწყვეტილებას, რომ თვითონ ეახლოს გამოცხადეს ოსმალთა ბანაკში და თვითონ შეასრულოს მზვერავის ფუნქცია. და ის ელჩის ტანსამოსით გამოწყობილი მიდის ოსმალებთან, ოსმალთა ბანაკში გამოცხადება და თავს წარუდგენს როგორც სვიმონ მეფის ელჩი. მან ყველას და ზავი შესთავაზა მათ. ამით ოსმალები ძალიან აღფრთოვანდნენ. სამაგიეროდ სვიმონმა ყველა საჭირო ინფორმაცია გაიგო მტრის ლაშქრის რაოდენობის შესახებ და იმავე ღამეს ხატისოფლის გორას შემოუარეს და გამთენიისას მოულოდნელად თავს დაესხნენ ოსმალებს. ოსმალებისთვის იმდენად მოულოდნელი იყო ეს თავდასხმა, რომ დაბნეულობისაგან წინააღმდეგობა ვერ გაუწიეს ქართველებს, მაგრამ მათ დამხმარე ძალები მოუვიდათ და რიცხობრივმა ოპერატესობამ, რა თქმა უნდა, თავისი გაიტანა. საბოლოო ჯამში ქართველები ამ ბრძოლაში დამარცხდნენ და სვიმონმა თავისი ლაშქრის სრული განადგურებისაგან გადარჩენის მიზნით უკან დაიხია და გაეცალა იქაურობას. საინტერესო არის, რომ აი ამ ბრძოლების პარალელურად სვიმონი იბრძოდა საქართველოს ერთიანობის აღდგენისათვის და ანუ დასავლეთ საქართველოს შემოერთებისათვის და მან არაერთი ბრძოლა აწარმოა ქუთაისისათვის. იმერეთის მეფე ლევანი დაამარცხა კიდეც, რამდენჯერ მაეღო ქუთაისი, მაგრამ მოუხდა ქუთაისის დატოვება და იმჯერად საქართველოს გაერთიანების ამ ცდელობამ უშედეგოდ ჩაიარა. 1598 წელს დაიდო დროებითი ზავი ირანსა და ოსმალეთს შორის. იმავე წელს, 1598 წელს, სვიმონმაც დადო ზავი ოსმალებთან და იკისრა ხარკი ოსმალების მიმართ, მაგრამ საინტერესო არის, რომ ოსმალებმა სვიმონი ცნეს ქართლის მეფედ ქრისტიანობით და ცნეს აგრეთვე მისი მემკვიდრეობითი უფლებები ქართლის სამეფო ტახტზე, რაც ქართველობისათვის ბრძოლის უდვაოდ ძალიან დიდი გამარჯვება იყო.
1580 წელს დაიდო ზავი ირანსა და ოსმალეთს შორის და აი ამ საზავო ხელშეკრულების მიხედვით ოსმალეთმა გაიმარჯვა. მთლიანად გაბატონდა ის სამხრეთ კავკასიაში. ეს ზავი ძალიან დიდი უბედურების მომტანი იყო, ძალიან დიდი ტრაგედიის მომტანი იყო ქართველი ერისთვის, იმიტომ რომ სამხრეთ-დასავლეთ საქართველო ოსმალებმა საქართველოს წაგლიჯეს და აღწერეს 1160 ქართული სოფელი, რომელიც შეიტანეს გურჯისტანის ვილაეთში, ანუ ახალციხის საფაშოში და იქ შემოიღეს ოსმალური მიწათმფლობელობა, რაც იმას ნიშნავდა, რომ მიწას აძლევდა მხოლოდ იმას, ვინც ისლამს მიიღებდა და ისიც დროებით მფლობელობაში. აი სწორედ ამან გამოიწვია იმ ხარის ქართული მოსახლეობის მასობრივი გამოსულმანება. სვიმონი 90-იან წლებში განაგრძობს ბრძოლას ისევ ოსმალთა წინააღმდეგ. მას ეჭვი ჰქონდა, რომ ანალოგიური ბედი შეიძლებოდა ქართლის სამეფოსაც ჰქონოდა, ამიტომ მან გააქტიურა ბრძოლა ოსმალების წინააღმდეგ და 1599 წელს ალყა შემოარტყა გორის ციხეს. გორის ციხე ოსმალების ხელში იყო იმჯერად. საინტერესოა გორის ციხის აღების ოპერაცია. 9-თვიანი ალყის შემდეგ ქართველებმა შეტევა განახორციელეს აღდგომის ღამეს, იმიტომ რომ ოსმალებმა იცოდნენ, რომ ამ ღამეს ქართველები იარაღს ხელს არ მოკიდებდნენ, მათ ყურადღება მოდუნებული ჰქონდათ და სწორედ აღდგომის ღამეს დაგეგმა სიმონ პირველმა გორის ციხის აღების ოპერაცია და წარმატებით ქართველებმა გაანთავისუფლეს გორის ციხე. ამით განრისხებულმა ოსმალეთის სულთანმა სიმონ პირველის წინააღმდეგ გამოგზავნა დიდი ჯარი ჯაფარ-ფაშას მეთაურობით. როდესაც სიმონმა ინფორმაცია მიიღო ამის შესახებ, ის მცირერიცხოვანი ამალით ქვემო ქართლში იმყოფებოდა და ჯარების შეკრებას ვერ ასწრებდა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ იმ რაოდენობის ჯარი ჩემოდა ოსმალებს, რომელიც მასთან ახლდა. და თავისი ეს განზრახო, რა თქმა უნდა, თანა მებრძოლებს განუცხადა. ზოგიერთი მათგანი წინააღმდეგი იყო ამ ბრძოლის, მაგრამ სვიმონმა განუცხადა, რომ გარდაუვალი იყო ბრძოლა, ჯარის შეკრებას ვერ მოასწრებდნენ, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო, რომ ტერს შეესწრო თბილისში და ეს კიდევ უფრო მეტად გაართულებდა ვითარებას და ესეთი სიტყვებით მიმართა თავის თანა მებრძოლებს, რომ თქვენო მგლებს დაემსგავსეთო და მოწინააღმდეგე ცხვარს დაემსგავსეთო. ქართველები ბრძოლის წინ ეზიარნენ, ერთმანეთს გამოემშვიდობდნენ და საომრად აღიჭურნენ. სვიმონმა დაძრა ცხენი მოწინააღმდეგის წინააღმდეგ, მაშინ როდესაც ქართველები თოფის მისაწვდომზე მიუახლოვდნენ ოსმალთა ლაშქარს. ქართველები ცხენების ჭენებით მიყვნენ თავიანთ მეფეს უკან. ბრძოლა გაიმართა ძალიან სასტიკი. ქართველები გააფთრებით იბრძოდნენ იმდენად, რომ ოსმალები გაოცებული იყვნენ ქართველების ასეთი სითამამით. ერთ ქართველზე 4-5 ოსმალო მოდიოდაო და ფარსედან გორგიჯანიძე მე-17 საუკუნის ისტორიკოსი წერს, რომ ოსმალებიო იმ რაოდენობის იყვნენ, რომ ქართველებსო ხელი რო არ გაენძრიათო და 10 დღის განმავლობაში ეკაფათო, მათ რიგებს მაინც ვერ შეათხელებდნენო. აი ესეთი რაოდენობის მტერი ქართველებმა ძალიან ძიმემ მდგომარეობაში ჩააყენეს და 5 საათის განმავლობაში ისე იბრძოლეს, რომ ერთი ნაბიჯით უკან არ დაუხევიათ. მაგრამ რა თქმა უნდა, ადამიანის ფიზიკურ შესაძლებლობებს აქვს თავისი დასასრული. ქართველები დაიქანცნენ და დაიწყეს უკან დახევა. აი სვიმონის ცხენს უკან დახევის დროს ფეხი ჩაუვარდა ღრმა ტალახის საფლობში, გადმოვარდა იგი ცხენიდან და მუხლებამდე ჩაეფლო აი ამ საფლობში. ოსმალებმა ის ალყაში მოაქციეს, მაგრამ სვიმონი არავის არ იკარებდა, ის მას დიდი მშვილდისარი ეჭირა ხელში, შვილს ეზიდებოდა და მასთან მიახლოების საშუალებას არავის არ აძლევდა. ბოლოს თქვა, რომ მეო ჩაუბარდებიო ოსმალთა ჯარის სარდალს, ეს გახდათ ჯაფარ-ფაშა. ის მივიდა ჭაობთან, გაჭრეს ოსმალებმა ეს ჭაობი, გამოიყვანეს მეფე სვიმონი და ესეთი სიტყვებით მიუმართავს ჯაფარ-ფაშასთვის, რომ ყოჩახო, შენ გამძლელ დედასო, ჩემნაირი ნადირი რომ მოინადირაო. სვიმონ პირველი გაუყენეს სტამბოლისკენ მიმავალ გზას და როდესაც ოსმალეთის სულთანმა გაიგო სვიმონის დატყვევების შესახებ, მან ბრძანება გასცა, რომ მთელი 3 დღის განმავლობაში მთელი ოსმალეთის იმპერიის ტერიტორიაზე ეუქმათ და ეზეიმათ. სტამბოლი საზეიმოდ მორთეს სვიმონის დედაქალაქში ჩაყვანასთან დაკავშირებით და 1600 წლის 21 ივნისს, როდესაც ის ჩაიყვანეს სტამბოლში,
იედიკულეს ციხეში განათავსეს, სადაც ის 11 წლის განმავლობაში იმყოფებოდა. ქართველები ყველანაირად შეეცადნენ მის განთავისუფლებას, მის ძემ გიორგიმ რამდენიმე კასრი ოქრო გაუგზავნა ოსმალებს, თავისი შვილი მძევლადაც კი გაუგზავნა, მაგრამ მამის განთავისუფლება ვერ შეძლო და სვიმონი 1611 წელს იედიკულეს ციხეში გარდაიცვალა. ქართველებმა ჩამოასვენეს მისი ცხედარი და დაკრძალეს სახელოვანი მეფის ლუარსა პირველის გვერდით სვეტიცხოველში. Но სვიმონის ბრძოლებს ქართლის განთავისუფლებისათვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა, მან მთელი ეპოქა შექმნა საქართველოს ისტორიაში და სვიმონ პირველმა თავისი დამოუკიდებლობისათვის ბრძოლით შესანიშნავი მაგალითი მისცა შთამომავლობას.